ორთაჭალაში თბილისი ჰილსის კომპლექსში კიდევ ერთი გარემონტებული ერთსაძინებლიანი ბინა უნდა გაჩვენოთ, ამჯერად უნიკალური სტილის რემონტით და რაც მთავარია, ავეჯით და ტექნიკით. შემოვდივართ თუ არა ამ ულამაზეს ბინაში, აქვე გვაქვს სამზარეულო დიდი კუნძულით, ძალიან ბევრი სივრცეა იმისათვის, რომ თავი კომფორტულად იგრძნოთ, გვაქვს ჩაშენებული ტექნიკა, ყველანაირი საერთოდ, ჭურჭლის საერცხის მანქანის ჩათვლით, ეს კიდევ მისაღები სივრცე. შეხედეთ რა კომფორტია, რა სიმყუდროვე არის და რამხელა ტელევიზორია. როგორც მითხრეს, 165 სანტიმეტრია ამ ტელევიზორის ზომა. ავეჯი, რასაც ხედავთ, ყველაფერი მარკოშია ნაყიდი, უმაღლესი ხარისხის. ტექნიკა კონდიციონერის ჩათვლით აბსოლუტურად ყველაფერია ბინაში, ამიტომ საერთოდ აღარაფერი აღარ დაგჭირდებათ. შედი იცხოვრე რომ ამბობენ, ზუსტად ეს მდგომარეობაა აქ. მოდით გადავიდეთ საძინებელში. აქ გვაქვს მაცივარი თუ ვერ შეამჩნიეთ. ეს არის ასეთი ჰოლი, შეგვიძლია დავარქვათ, შემოსასვლელი, სადაც გვაქვს ფეხსაცმელების კარა და ასეთი ნატურალური ხის პანელები, რომელიც არის გალაკული. სველ წერტილში შევალთ მოგვიანებით, იქამდე ნახეთ რა მაგარი საძინებელია და რაც ყველაზე მეტად მომეწონა, ეს არის ტიხარი, რომელიც გამოყოფს საგარდერობო სივრცეს. ესეც ნატურალური ხის პანელებია, უბრალოდ გალაკული არ არის. რამდენ კომფორტულია ზოგადად საძინებელში, როცა გარდერობი გაქვს. ყველა საძინებლის ფართი ამის საშუალებას არ იძლევა, თუმცა აქ იყო ამის საშუალება და რა თქმა უნდა გაკეთდა, რაც ჩემი აზრით აბსოლუტურად სწორი გადაწყვეტილებაა. გავედით აივანზე. აივნის ფართი არის 4 კვადრატი. იყურება კომპლექსის შიდა ეზოში. როგორც ხედავთ, აივანზე გამოდივართ მისაღებიდანაც და საძინებლიდანაც. ძალიან თანამედროვე და ისეთი დახვეწილი სველი წერტილია, შეგეძლიათ ნახოთ. ბევრ ბინაში დავდივარ ზოგადად, თუმცა მსგავსი დიზაინის სველი წერტილი შემიძლია ვთქვა, რომ არც კი შემხვედრია რა. თუ დაგაინტერესებთ შემოთავაზება, აუცილებლად დამიკავშირდეთ მოცემულ ნომერზე და არ დაგავიწყდეთ გვერდის გამოწერა.